მე ვარ თამო ჯუღელი, 24 წლის მხატვარი. ხატვა დავიწყე 2 წლის წინ, ზუსტად ამ დროს, ამთარში. ესე არასდროს არ მოგწონდა, რასაც ვაკეთებდი. და ნუ სულ მქონდა ეს უკმაყოფილების შეგრძნება მუდმივად. და ერთ-ერთ საღამოს, როცა მორიგი დიალოგი მქონდა ჩემ თავთან, რომ რა უნდა ვქნა, როგორ უნდა ვიყო, ესე ყოველდღიურობაში რა უნდა შემოვიტანო, ან რა უნდა ვაკეთო, ესე აღარ ვიყო, ესეთი დაცარიელებული. Ну, მივხვდი, რომ ხელოვნება იყო ყველაზე ესეთი სუფთა და საინტერესო გზა. წავედი, ვიყიდე საღებავები, პასტალები, რაღაცები, მოვედი სახლში, დავხატე და რა ვიცი, დავხატე და მაგის მერე ესე ხატავ და ხატავ 2 წელია. ხატრობა ჩემ ცხოვრებაში, რა ვიცი, ყველაზე დიდი ადგილი უკავია და მინდა რომ საერთოდ დრო ყველაზე დიდი ამას დაუთმო, მაგრამ ნუ ჯერჯერობით არ გამოდის ესე და მიწევს ასე ვთქვათ ორმაგი ცხოვრება, სამსახური მაქვს და სამსახური როგორც კი მთავრდება, მივდივარ სტუდიაში და იქ იწყება ჩემი ასე ვთქვათ ნამდვილი ცხოვრება, სადაც მინდა რომ ამან მოიცვას მთლიანად ჩემი ყოველდღიურობა. ჩემთვის ჩემი ინსტაგრამ გვერდი არის ჩემი ესეთი პატარა ონლაინ გალერეა, ესე რომ ვთქვათ, და ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ჩემს შემოქმედებაში. Ну, ჯერ იმიტომ, რომ მე თვითონ ყავს გამოწერილი ახალგაზრდა არტისტები, ვადევნებ თვალს, როგორ მიდის მათი შემოქმედება პროცესები, ყველაფერს ყოლადებს და ამ ყველაფერს უყურებ. ჩემ შემოქმედებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ რამოდენიმე ადამიანმა, ვინც ჩემთვის მათი აზრი იყო მნიშვნელოვანი, ნახეს ინსტაგრამზე. და ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმაა ზოგადად ინსტაგრამი ხელოვანისთვის დღეს. ჩემი ნამუშევრები ძირითადად არის შესრულებული არეულ ტექნიკაში. რა ვიცი, ვიყენებ ყველაფერს, მე მგონი, რითიც იხატება, ზეთი საღებავი, აკრილი, ფლომასტერი, პასტელები, ფანქრები. ანუ თვითონ პროცესში ბევრ მასალასთან მუშაობა ჩემთვის ბევრ უფრო კომფორტულია, ვიდრე ერთ რაღაცაში როცა ვარ შემოსაზღვრული და ერთ რაღაცაში უნდა ვიმუშაო. გონია, რომ ეს გზა რაც ეხლა ვიპოვე, არის ალბათ სამუდამო ჩემთვის, იმიტომ რომ აგვრძნობ თავს ყველაზე კარგად, ყველაზე ბუნებრივად და ყველაზე მეტად მე ვარ ამ პროცესში. მომავალში, არ ვიცი, ესე არ მაქვს არანაირი წინასწარი ხედვა, მომავალში როგორ ვიქნები, სად ვიქნები, უბრალოდ მიჩვენია ვიყო ამ მომენტში და მე რაც იქნება, იქნება რამე.